მშვიდობისათვის თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე ახალ ამბებს სოფოცერცვაძე გაგაცნობთ. რუსთავის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე იოანემ საპატრიარქოში განვითარებულ ბოლო დროინდელ მოვლენებზე პირველი კომენტარი ქრონიკასთან გააკეთა. მეუფე მამა გიორგი მამალაძის მიერ მაღალი სასულიერო იერარქიის მოწამვლის შესაძლებლობა კატეგორიულად გამორიცხა. მეუფეს თქმით მას და კიდევ რამდენიმე სასულიერო პირს თბილისის მთავარ პროკურატურაში მამა გიორგის საქმის დეტალებს გააცნობენ. რუსთავის ეპარქიის მიტროპოლიტი დეკანოს გიორგი მამალაძის მონახულებას სასჯელ ახსრების დაწესებულებაშიც გეგმავს. თავის კომპეტენციის ფარგლებში ვალდებული იყო პატრიარქს მოეხსენებინა საქმის თარება, მიიღო კურთხევა და გაეკეთებინა. ამ ფარგლებში ალბათ ვთხადია მოდიოდა უწოდესთან. ახლა ასახება იმას რომ ვიღაცის მოწონოს აპირ მე ამაზს ვერ უშვებ, იმიტომ რომ არანაირი საფუძვლიანობის არ აქვს. და ვფიქრობ ეს გამოძიების საკითხია. იარაღია მოუჩინე სახში ეს მისი იყო თუ ვიღაცა ჩანდადო, არ ვიცი, ასევე ეს წამალი თუ საწამლავი შხამი. ასე რომ ვფიქრობ აი ახლა შეიქმნა საპატრიარქოს კომისია, რომელიც გაეცნობა მასალებს პროკურატურაში და ალბათ მერე მეტი მეცოდინება. 20-მდე ვაკანტური პოზიცია და 80-ზე მეტი დასაქმების მსურველი რუსთავის მერიაში საჯარო სამსახურში დასაქმების მსურველებისთვის კონკურსი მიმდინარეობს. დღეს მუნიციპალიტეტში კანდიდატების შერჩევის მესამე ეტაპი გასაუბრება ჩატარდა. განაცხადების მიღება 14 იანვარს დასრულდა. საკონკურსო კომისია გასაუბრების ეტაპის შემდეგ გამოცხადებულ ვაკანტურ პოზიციებზე შესაბამის კანდიდატურას შეარჩევს. ქრისტინა ასლამაზაშვილი მოგიყვებათ. რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიაში ვაკანტურ პოზიციებზე შესარჩევი კონკურსის მესამე ეტაპი გასაუბრება დაიწყო. სპეციალური კომისია 3 დღის განმავლობაში გამოცხადებულ პოზიციებზე დასაქმების მსურველებს მოუსმენს. კომისიის შემადგენლობაში რუსთავის მერიის, საკრებულოსა და სამხარეო ადმინისტრაციის მაღალი თანამდებობების პირები არიან. გასაუბრების პირველი დღეა, გამოცხადებულია 27 კონკურსანტი. გავესაუბრეთ 15-მდე კონკურსანტს. ვცდილობთ მოусმინოთ მათი პროფესიული უნარჩვევები, შევაფასოთ გამოცდილება და შესაბამისობა გამოცხადებულ ვაკანციებს. საჯარო სამსახურში დასაქმების მსურველებს გამოცხადებულ ვაკანტურ თანამდებობებზე პირველ ეტაპზე საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდზე ელექტრონული განაცხადი უნდა გაეკეთებინათ. დასაქმების მსურველების ასაკი 18 წლიდან განისაზღვრებოდა. მეორე ეტაპი კი ტესტირება იყო. მუნიციპალიტეტის მერია საბოლოო ჯამში გასაუბრების ეტაპის წარმატებით გავლის შემდეგ 20-მდე თანამშრომელს მიიღებს. პირველი არის ტესტირების ეტაპი გავიარეთ, მეორე იყო გასაუბრება და გასაუბრების ეტაპზეც გადმოვიდი. გასაუბრება ჩაიერა ჩემი წარმატებით, კარგად უპასუხე საკითხებს. ძირითადი მოთხოვნები რაც ეს იყო იურიდიული განათლება უნდა ქონოდა, ანუ იურისტი უნდა ყოფილიყავი და შესაბამისად ახლა უკვე გასაუბრების შემდგომ გადაწყდება გადაწყვეტილები თუ ვინ იქნება ვაკანსიაზე აყვანილი. გასაუბრების ეტაპის გავლის შემდეგ შერჩეულ კანდიდატებს 10 დღის ვადაში ეცნობებათ, რის შემდეგაც მათთან ხელშეკრულებების გაფორმების ეტაპი დაიწყება. შერჩეული კონკურსანტები მერიის ადმინისტრაციის ქონების მართვისა და ეკონომიკური განვითარების სამხედრო აღრიცხვის, ზედამხედველობის, საფინანსო, საბიუჯეტო და ინფრასტრუქტურის სამსახურში დასაქმდებიან. რუსთავის თბილისის დამაკავშირებელი ავტობანის ბემონაკვეთში სატრანსპორტო გზა დაზიანებულია. როგორც მძღოლები ქრონიკასთან საუბრისას აღნიშნავენ, ფონჭალის დაზიანებული გზა მოძრაობას აფერხებს და საავარიო სიტუაციებს ქმნის. მძღოლები ცდილობენ დაზიანებულ მონაკვეთს თავი არიდონ და საპირისპირო მიმართულების ზოლში უწევთ გადასვლა. სამაშტო ტაქსების მძღოლები აღნიშნული მონაკვეთისა და ფონიჭალის სრული გზის შეკეთებას ითხოვენ. თბილისის მერიამ აღნიშნულ მონაკვეთზე ორმული დამუშავების სამუშაოები დაიწყო, თუმცა ამ დროისთვის შეჩერებულია. მერიაში ასხადებენ, რომ სამუშაოები ცუდი მეტეოროლოგიური პირობების გამო შეჩერდა. სამუშაოებს შეპესე პარმა ასრულებს. პიკი საათში პრობკა არის და 1 საათი გვიწევს, რომ ჩავიდეთ იქამდე და გამკეთებელი არავინ არ არის. გააკეთებენ, სადაც დააგებენ იმის გვერდზე 10 სანტიმეტრში თუ ამონგრეულია, ხელს არ მოკიდებენ, რომ ის გააკეთონ, იმიტომ რომ ფულები უნდა აკეთონ. სანამ ავარია არ მოხდება და ხალხი არ დაინტრევა, მანამდე ხელს არ აკიდები. კინები რო არის რაღაცა წყალია, ამოხეთქავ და მე იძულებულები არის ისე რომ გააკეთე და ჩვენ კიდე გიგვიშლის რა თქმა უნდა. მოძრაობა ფერდება იუხრივ, რომ სასოფში დგავარ დიდი ხანი. შუკულას გვაწუხებს. აბა რა, აუცილებლად უნდა გააკეთდეს.
მარდალში 17 უსახკარო ოჯახი აგრარული უნივერსიტეტის ყოფილ შენობაში შეიჭრა. მოქალაქეები აცხადებენ, რომ მათ ბინებით უზრუნველყოფის თაობაზე გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა ამ დრომდე პრობლემაზე რეაგირება არ მომხდარა. ადგილზე მისულ გამგეობის წარმომადგენლებსა და მოქალაქეებს შორის სიტყვერი დაპირისპირებაც მოხდა. მოქალაქეების განცხადებით შენობა ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის. ისინი შენობის დატოვებას არ აპირებენ. მუნიციპალიტეტის განმარტებით კი ამგვარი ქმედება უკანონოა. ამ ფართის დატოვებას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ მიმართეთ გამგეობას, ქირით ცხოვრობდით და ვეღარ ვიყიდით, ბავშვი მყავდა გახიზნული, იმიტომ რომ შეშაც ვერ ვანთებდი და პატრონი გამოსახლებას მიპირებდა, ამიტომ ავდექით რომ ნახეთ ეს ბინა და ბინა არ მაქვს და უსახლკაროთა ბაზაში ვიზივარ, სახლი არა გვაქვს, ჩვენ საბუთები ხელში გვაქვს, ამიტომ გავდეხეთ ესა და შემოვიდეთ აქ, მარტო მე კი არა, ჩემს უკან ხალხია. მართლმადებლური ეკლესია დღეს მირქმის უფლისადმი მიგების დღესასწაულს აღნიშნავს. მირქმა უფლის 12 დღესასწაულს შორის ერთ-ერთი უდიდესია. სახარების მიხედვით ამ დღეს იესო ღვთისმშობელმა მარიამმა და მართალმა იოსებმა ტაძრად მიიყვანეს, რათა უფლისთვის ძღვენი შეეწირათ. დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს რუსთავის ვახტანგ გორგასალის სახელობის ეკლესიაში წირვა ლოცვა აღევლინა. გილოცავთ დღესასწაულს. მირქმის დღესასწაული, ეს განსაკუთრებული დღესასწაულია. საქართველოს ტრადიციულად ადრე აღინიშნებოდა ესე, რომ ოჯახები თავისი რაღდნებით ან მოდიოდნენ ხოლმე ტაძარში, ყველა იკრიბებოდნენ, მე ერთად სტადებდნენ შინაღდებს და მე იყებოდა ტირვალოსე იყებოდა. ზოგიერთ საქართველოს კუთხეში, მაგრამ სვანეთში შენარჩუნებული ეს ტრადიცია. მისი მთავარი დედა აზრია დღესასწაულს არის ეს უფალთა შეხვედრა ძველი ადამიანის თავის განმაახლებელთან, უფალთან, მაცხოვრებელთან შეხვედრა. ადამიანს უმთელოდა უფალს, ელოდა შეხვედრას უფალთან და გაიხარა ამ შეხვედრით. ეს ყველა მოტონი ადამიანის ცხოვრებაში ხდება. ეს ვიულოცავ სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით ჩვენ თანაქალაქელებს, რუსთაველებს და მირქმის დღესასწაული როგორც მღვდელმთავარმა იქადაგა, ჩვენ უნდა მივეგებოთ უფალს, ადამიანს ცხოვრებაში აქვს ესეთი პირველად ნათლობის დროს მიდის უფალთან, მივეგებებით უფალს და შემდეგში ცხოვრებაშიც არის ესეთი მომენტები, როცა უნდა მივიდეთ უფალთან, უფალმა უნდა მიგვიქვას. მნიშვნელოვანი დღესასწაულია, ყველასთვის დამაფიქრებელი უნდა იყოს. მარნეულში უძველესი ტრადიცია ლამპრობა გაცოცხლდა. ლამპრობა გარდამავალი დღესასწაულია და აღდგომამდე 10 კვირით ადრე იმართება. ლამპრობა მარნეულის რაიონის სოფელ თამარიში მცხოვრებმა სვანებმა აღნიშნეს. მირქმის სადღესასწაულო ლოცვის შემდეგ სვანები ორიანტებული ლამპრითხელში წმინდა გიორგის ტაძრის ეზოში მდებარე სასაფლაოსკენ გაემართნენ. ტრადიციულად ერთი ლამპარი ოჯახის მიცვალებული საფლავზე ინთება, მეორე კი საერთო კოცონს უერთდება. რიტუალის ჩატარების შემდეგ მარნეულში საერთო ხინი გამართა. ეს შვიმონობა უძველესი ტრადიციაა. 74 წლის კაცი ვარ და მე მახსოვს, რომ იქ სვანეთში ეკლესიის ეზოში, მაცხოვრის ეკლესიის ეზოში სულ იყო უფლის ხსენება, უფლის დიდება, ლოცვა. ყველა ოჯახიდან გამოდიოდა ლამპარი, გამოდიოდა, ყველა მოდიოდა ეკლესიის ეზოში, სადაც აი როგორც აქ არის საერთო კოცონი და ლამპარი ინთებოდა ერთად. ლოცლობდა ყველა. შვიმონობა, ლამპრობა ოჯახიდან მოდის. ეს ყველაფერი ტრადიციულად ერთი მოდის, აგერ როგორც ხედავთ, კოცონი ინთება და მეორე უფრო მცირე შემადგენლობით ეს არის სასაფლაოზე, ვისაც მიცვალებული არის და დანარჩენი ყველაფერი მიდის, მეორე ლოცვა მიდის ეკლესიის წინაშე. საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრები ევროპის 1000-ის ჩემპიონატისთვის ემზადება. საქართველო გერმანიას 19 თებერვალს დაუპირისპირდება. პირველობას რუსთავი უმასპინძლებს, უკვე დაწყებულია ბილეთების გაყიდვაც. ექვემდებარება თუ არა სტანდარტებს რუსთავის რაგბის სტადიონი და რამდენ მაყურებელს ელოდებიან მატჩზე? ნახეთ თამარ ლოლაძისა და არჩილ ზუბალოვის სიუჟეტი.
Sustat 4 დღეში ამ სტადიონზე ევროპის ერთა თასის ჩემპიონატი გაიმართება. საქართველოს ეროვნული ნაკრები გერმანიას დაუპირისპირდება. ბილეთების გაყიდვა გუშინ უკვე დაიწყო და დღეს მათი მარაგი თითქმის ამოწურულია. Სწორედ ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ნაკრებს ძალიან აქტიური გულშემატკივარი ეყოლება. Ქართველ გულშემატკივარს საქართველო გერმანიის თამაშის ცოცხლად ყურების შესაძლებლობა ეძლევათ. 19 თებერვალს 15 საათზე რუსთავის რაგბის სტადიონზე ბორჯღალოსნები ევროპის ჩემპიონატის მეორე მატჩს გამართავენ. საქართველოს ნაკრების მეტოქე გერმანია, რომელმაც პირველ ტურში რუმინეთთან ორჯერ აღმოფხვრა 18 ქულიანი ჩამორჩენა და სენსაციურად 41-38 იმარჯვა. Როგორც ჩანს, გულშემატკივარი საინტერესო და დაძაბული მატჩის მომსწრე გახდება. ეს არის ერთა ევროპის ერთა თასის პირველობა, მეორე ტურია. პირველ ტურში ჩვენმა ნაკრებმა ითამაშა ბელგიაში და მოიგო ეს თამაში გადახალისებული შემადგენლობით. იგივე შემადგენლობით ხვდებით ახლა ჩვენ გერმანიას რუსთავში. მატჩი იქნება საკმაოდ საინტერესო. საინტერესო იმიტომ, რომ ჩვენი არის მომავლის გუნდი, ახალგაზრდები ითამაშებენ, ძირითადი ასაკი არის 23-24 წელიწადი და გერმანიისაც მომავლის გუნდია, რა თქმა უნდა, იმიტომ ასე თამაშებს, ბრწყინვალედ თამაშობს. Როგორც ქრონიკასთან საუბარში რუსთავის სარაგბო სტადიონის მენეჯერი გია ქერაშვილი განმარტავს, სტადიონი ევროპის ჩემპიონატის ჩასატარებლად მზად არის. თამაშის მსვლელობისას ადგილზე მობილიზებული იქნება სახანძრო და სასწრაფო სამედიცინო დახმარება. ასევე მოედანი და შენობა აღჭურვილი იქნება ყველა საჭირო ინვენტარით. სტადიონის ინფრასტრუქტურა არის ხუთიანზე გამართული, ყველაფერი კარგად არის, ბრწყინვალედ არის. გუშინ იყვნენ ჩამოსულები მსოფლიო რაგბის წარმომადგენლები, რომლებიც ათვარელებდნენ მინდორს მთელ საქართველოში და იყვნენ რუსთავშიც და ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩვენმა მინდორმა, ასე ვთქვათ. აბსოლუტურად ყველანაირად გამართულია ინფრასტრუქტურიდან დაწყებული მინდორი დამთავრებული. რუსთავის რაგბის სტადიონი 3345 მაყურებელზეა გათვლილი. აქედან 200 ადგილი პატარა მორაგბეებს სოციალურად დაუცველ და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს დაეთმობათ. ბილეთების გაყიდვა ონლაინ რეჟიმში გუშინ ჩაეშვა და დღეს მათი მარაგი თითქმის ამოიწურა. სამწუხაროდ ადგილზე არ გაიყიდება ბილეთები. ბილეთები იყიდება ონლაინ რეჟიმში. გუშინ დაიწყო ამ ბილეთების გაყიდვა და გუშინვე უკვე დიდი ნაწილი გაიყიდა და ახლა ამ წუთში დარჩენილია რაღაც 140 ბილეთი. 200 ბილეთი დაჯავშნულია და არ იყიდება. 200 ბილეთიდან 120 იქნება რუსთავის მორაგბეთა პატარა მორაგბეები, დანარჩენი 60 ბილეთი იქნება გადადებული, ასე ვთქვათ, სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის, უნარჟეს ღრუბლებისათვის და ასე შემდეგ. ბორჯღალოსნებს ევროპის ჩემპიონატის მეორე მატჩის მოგების დიდი შანსი აქვთ. საქართველოს ნაკრებმა სტუმრად უკვე მოუგო ბელგიას. გერმანიასთან თამაშის შემდეგ ნაკრები ესპანეთთან შესახვედრად მოემზადება, რომელიც 4 მარტს ესპანეთში გაიმართება. დღეს მცხეთაში მარკ სტარსის დასკვნითი მატჩი გაიმართა. რუსთავი ტყიბულის მეშახტეს დაუპირისპირდა. პირველი ტაიმი გოლების გარეშე 0-0 დასრულდა, რაც შეეხება მეორე ნახევარს, მეტოქემ 2 გოლი გაიტანა. რუსთავებმა კი მხოლოდ 1 ქულის მოპოვება შეძლეს. თამაში მეშახტეს გამარჯვებით დასრულდა. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს მარკ სტასის ჩემპიონი რუსთავი გახლდათ. ქრონიკა ცხრის ნახევარზე დასრულებულია. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ ნახვამდის.